მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროსარხის სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. თქვენ მყოფები ტაროსარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასე თემაზე. სამი კარტის ინფორმაცია. შვიდი დღის პროგნოზი. ნახუთობა. სამ კარტს ამოვიღებ. აი ამ დასტიდან. წითელი და შავი ბრილიანტები. ნახოთ რა ინფორმაცია აქვს. შვიდი დღის ინფორმაცია. ინფორმაცია შეეხება პირად ურთიერთობას. შვიდი დღის. აბა ვნახოთ. შვიდი დღის ინფორმაცია როგორია თქვენთვის? რას ელოდებით ჩაფიქრებული პიროვნებისგან? ურთიერთობის გაგრძელება, მისგან ნაბიჯები, მისგან მესიჯები და ასე შემდეგ. რაღაცას ელოდებით ხო მისგან, რაღაცა ცვლილებებს ელოდებით აი ამ ურთიერთობაში. შვიდი დღის პროგნოზი, სამი დღის ინფორმაცია, ნახოთ აბა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისთვისაც ამოვაეხლა ეს ინფორმაცია, ვისედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. თქვენს თვალწინ მოხდება არკანების ამოღება. სამი კარტის ინფორმაცია. მოაპყარეთ ყურადღება დასტისკენ, ჩაიფიქრეთ, რაც თქვენ გულით გინდათ კონკრეტულ ადამიანთან მიმართებაში. სულ ერთი არ არის, თქვენ მამაკაცი ბრძანდებით თუ ქალბატონი. ჩაიფიქრეთ. საუბარი გვაქვს მეორე ნახევარი, როგორ მოიქცევა თქვენ ცხოვრებაში. ჩაიფიქრეთ. ამოვიღოთ სამი კარტი. აქ ჩანს პიროვნება, თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნება, რომელიც გადართულია თავის საქმეზე. პრიორიტეტულად მას არჩევანი აქვს უფრო თავის საქმეზე, რაღაცა ფინანსური საქმიანი, რაღაც ისინი აქვს მიზნები ცხოვრებაში. და მისთვის აბა მე რამდენი ადგილზეა თქვენთან ურთიერთობა, ვნახოთ აბა როგორ უდგება ამ საკითხს. როგორ უდგება ამ საკითხს? სულ ჯრები, ჯრები. ამ კაც სხვა არაფერი არ აინტერესებს, მხოლოდ ფინანსური ინტერესი აინტერესებს. და ოღონდაც კარგად იყოს აი ამ რაღაცა კარიერული მიმართებაში. იცით რა არის? მე მაინტერესებს უბრალოდ მისი ინტერესი აი ამ ურთიერთობაში. ვინაიდან ასე აინტერესებს მას ფინანსური კეთილდღეობა, მოდით მაინტერესებს მე რამდენად არის მისი ფიქრები და ინტერესი ამ ურთიერთობაში. თქვენგან რა ინტერესი აქვს ამ ურთიერთობიდან? აბა ვნახოთ. და კმაყოფილი არის თუ არა ამ ურთიერთობიდან? თავის ამბიციას თუ იკმაყოფილებს ამ ურთიერთობიდან? აბა ვნახოთ. მისი ინტერესი არის მხოლოდ ფინანსები. აბა ვნახოთ. ამ ურთიერთობაში მისი ინტერესი. მისი ინტერესი ფული, ფინანსები. და რამდენად აკმაყოფილებს ეს ურთიერთობა? აბა ვნახოთ. აი ამ მიმართულებით, აი ამ ფინანსურ კმაყოფილებას თუ ღებულობს ამ ურთიერთობიდან? აბა ვნახოთ. არანაირად. არა. ის არ არის კმაყოფილი ამ ურთიერთობით ფინანსური თვალსაზრისით და ამჯობინებს გასვლას. ეს არის ტიპიური, როგორ გითხრათ, ადამიანი, რომელიც აი ანგარიშიანია. ანგარიშიანი პიროვნებაა. ვიქნები შენთან, თუ მომცემ ამას, თუ რაღაცა სარგებელს ნახავ. გესმით? ეს არის ნამდვილი, აი რაღაცნაირად ანგარიშიანი ადამიანი, სარგებელს რომ ეძებს რაღაც, აი ისეთი პიროვნება ჩანს. მოდით ნახოთ, შვიდი დღის განმავლობაში, როგორ ხედავს
დასტა წითელი და შავი ბრილიანტები, როგორ ხედავს 7 დღის განმავლობაში თქვენს ურთიერთობას. აბა ვნახოთ. თქვენს ურთიერთობას. აქ ჩანს თითქოს ემოციური გარღვევა ჩანს, აქ ჩანს დარდი. და იცით რა არის, ამ პიროვნებას სურს ისე იყოს, როგორც სურს, როგორც უნდა. აი ამ ურთიერთობასთან მიმართებაში. და ვნახოთ, აბა 7 დღის განმავლობაში მისი ნაბიჯები თქვენკენ. იცით რა არის, აი ნახეთ, აი ამოდის ასეთი რაღაც სიტუაცია, გარიგება. პირდაპირ არ გეუბნებათ, მაგრამ მისი ინტერესი მიდის მხოლოდ ფინანსებისკენ, მხოლოდ გარიგებისკენ, მხოლოდ რაღაცა ფინანსური სარგებლისკენ, ფულისკენ. მისი ინტერესი, მისი ფიქრები ტრიალებს მხოლოდ ფულის ირგვლივ. იცით რა არის, ეს ამოვიღე რამდენიმე არკანი, ერთი გული არ ამოსულა, ერთი რომანტიული, ერთი სიყვარული არ ამოსულა. მისი ინტერესი ამოდის მხოლოდ საქმიანი და მხოლოდ ფინანსური და მხოლოდ ფული. მხოლოდ ფული. ესე იგი, ფაქტიურად ესე იგი საუბრობდი სამი კარტის ინფორმაციაზე, მაგრამ დამჭირდა რამდენიმე არკანის ამოღება, რომ გავკვეულიყავი საბოლოოდ ამ ადამიანს რა ინტერესებდა ამ ურთიერთობიდან. მე მგონი ხვდებით, რომ ეს გაშლა ყველაზე არ რეზონირდება, ძალიან ისეთი სპეციფიური ინფორმაცია იყო. თვითონ მიხვდებით თქვენ თვითონ, რომ ესე იგი ეს ინფორმაცია ვიზედაც რეზონირდებოდა. თქვენ თვითონ მიხვდებით. პიროვნება, ვისანაც თქვენ გაქვთ ურთიერთობა, უბრალოდ ან ქონდათ, ამ პიროვნებას აინტერესებს მხოლოდ თქვენი ფინანსური რაღაც კეთილდღეობა და თქვენი ფინანსები, თქვენი ასე ვთქვათ უხეშად ფული. აინტერესებს თქვენი ფული. და რომ წელში რო გამართოს და გაძლიერდეს თვითონ. ხო, აი ესეთი. და აბა ნახოთ მისი გრძნობები რამდენად ჩანს. მისი გრძნობები თქვენს მიმართ, აბა ნახოთ ესეთ შევეკითხოთ. მისი გრძნობები. კი, გავიგეთ მისი ინტერესი, მისი ამბიცია ფულთან დაკავშირებით, მაგრამ მისი გრძნობები. ნუ თუ გრძნობების გარეშე იყო თქვენთან, აბა ნახოთ. ნუ თუ გრძნობების გარეშე იყო თქვენთან, აბა ნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. გრძნობები რამდენადაც აი ნახეთ, რაღაც ტიპაჟი, ტიპი, რომელიც რაღაც გარკვეულ პოლიტიკას ატარებდა თქვენთან მიმართებაში და ეს პოლიტიკა ისევ და ისევ ატრიალებს რაღაც ფინანსების ირგვლივ. დამთბარი კი ბატონო, იყო რომანტიული არა. რომანტიული არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ისეთი ურთიერთობა, რომ თქვენ იფიქრებდით, რომ ამ პიროვნებას უნდი ხართ, უყვარ ხართ და რაღაცა, მაგრამ ეს იყო მომაცდური, რო ეთქვიან, აი სილას გაყრიდათ თვალებში, გესმით? მის მიღმა ეს პიროვნება ფიქრობდა სულ სხვა რამეს, მას ამოძრავებდა ინტერესი თქვენს მიმართ. დიახ, აბა ნახოთ საბოლოოდ რას გრძნობს თქვენს მიმართ. მოიტოჩემო, რას გრძნობს თქვენს მიმართ? გრძნობს, რომ თქვენ ხართ, რო იტყვიან, აი როგორ გითხრათ, მფლობელი კი არა, და კეთილდღეობის ასე ვთქვათ ტოტი, რომელ ტოტზედაც იჯდა ეს პიროვნება რაღაც გარკვეული პერიოდი და მშვენივრად გრძნობდა თავს თქვენთან, მშვენიერ სარგებელს ნახულობდა. რამდენად გიღირთ თქვენ ამ პიროვნებასთან ურთიერთობის გაგრძელება? აბა ნახოთ, რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა თქვენ? რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა თქვენ? აი აქ ჩანს მხოლოდ ურთიერთობა, თუ იქნება საქმიანი. აი ასეთი ურთიერთობა აწყობს ამ პიროვნებას მხოლოდ. სხვა ურთიერთობისთვის ეს პიროვნება არ დაბრუნდება თქვენთან. მხოლოდ გარიგება და მხოლოდ საქმიანი. აი ესეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის და ჩვენ ვისაუბრეთ, ესე იგი, ასე თემაზე. სამი კარტის ინფორმაცია, 7 დღის პროგნოზი. თქვენ თუ გააწყობთ ასეთი ურთიერთობა, ეს პიროვნება ისევ დაგიბრუნდებათ. ნახოთ აბა მისი დაბრუნების პერსპექტივა, მისი ნაბიჯები 7 დღეში. როგორ ხედავს ამ 7 დღეს
ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, როგორ ხედავს ამ შვიდ დღეს, ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. არ ვიცი მეს ალფონსია თუ ვინ არის, ყოველ შემთხვევაში ამ პიროვნების ინტერესი ამოვიდა, ფულის ინტერესი, ფინანსური ინტერესი ამოვიდა ამ პიროვნების. შეიძლება ქალბატონი იყოს, შეიძლება მამაკაცი იყოს ეს დაინტერესებული. აბა ვნახოთ, ამ შვიდ დღეში მისი დაბრუნება, მისი შემოსვლა თქვენ ცხოვრებაში, აბა ვნახოთ ამ შვიდ დღეში. კი, კი, ეს პიროვნება უბრალოდ რაღაც ცოტა ხანს ისვენებს, ასე ვთქვათ, რომ ეჭვი არ აიღოთ და პირიქით გაეჭვიანოთ თქვენ, რომ ვითომ სხვისკენ წავიდა, რომ ვითომ სხვა გზა აირჩიეთ თქვენ. მაგრამ სინამდვილეში ვითომ სხვა გზა აირჩია მან, უბრალოდ თქვენ გაეჭვიანებთ. სინამდვილეში ეს პიროვნება უბრალოდ რაღაც ტაიმაუტია, ასე რომ ვთქვათ, აღებული. ესეც პოლიტიკა ერთგვარი ხრიკი, რომ თქვენ გაიჭვიანოთ და მერე ბრუნდება. ეს პიროვნება ბრუნდება თქვენ ცხოვრებაში აუცილებლად, თანაც საქმიანი, ისევ საქმიანი ინტერესით. აი ესეთი იყო, ეს ძალიან ისეთი მოკლე გაშლა, სამი კარტის ინფორმაცია, შვიდი დღის პროგნოზი. აი ესეთი იყო ინფორმაცია, მივიღეთ რაღაც კონკრეტული ადამიანების, რა თქმა უნდა, ეს ისეთი სპეციფიკური ინფორმაცია იყო, რომ ყველაზე არეზონირდებოდა. თქვენ თვითონ მიხვდებით, თქვენ თვითონ მიხვდებით, თქვენ უკვე გეცოდინებათ ეს პიროვნება, რასაც ფიქრობს ამ ურთიერთობაზე, მაგრამ თქვენ ამაზედაც კმაყოფილი იყავით. აი ასეთი პიროვნების მიღებისთვისაც კმაყოფილი იქნებით, იმიტომ რომ თქვენ გიყვართ. მოდით ვნახოთ თქვენი გრძნობა ამ პიროვნების მიმართ, ვნახოთ აბა თქვენი გრძნობა ამ პიროვნების მიმართ. თქვენი გრძნობა ამ პიროვნების მიმართ, ვნახოთ აბა. თქვენ განიცდით დესტრუქციულ შეტევას ამ პიროვნებისგან. ეს არის, ეხლავე გეტყვით, რასაც ნიშნავს. აქ ამოვიდა ჯოკერი. ფაქტიურად თქვენი ენერგეტიკული რღვევა შეუძლია ამ პიროვნებას. გიყვართ თქვენ ეს პიროვნება, აი ძალიან გიყვართ. ვერ გაძლებთ თქვენ, რომ ეს პიროვნება გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან. თუ გასულია, ნუ აი ჩათვალეთ, რომ სულიერ ტრავმას განიცდით. აი ტიპიური დესტრუქცია ხდება თქვენი, როგორც ფიზიკურ, ასევე ენერგეტიკულ დონეზე. აი ესეთ გრძნობებში ხართ თქვენ მის მიმართ. აი ესეთი იყო სამი კარტის ინფორმაცია, შვიდი დღის პროგნოზი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს შვიდ დღესზე უფრო ხანგრძლივი პროგნოზიც არის, ალბათ სავარაუდო. თუ შვიდ დღეში არ მოხდება მისი დაბრუნება, ალბათ უფრო მერე მოხდება. მაგრამ ყველა ვარიანტში მე ვფიქრობ, რომ აი რაღაცა კარტის ინფორმაციით, რომ დაბრუნდება, იმიტომ რომ აბა ვნახოთ, რამდენად გრძნობს ის პიროვნება თქვენს გრძნობებს. აბა ვნახოთ, რამდენად გრძნობს ეს პიროვნება თქვენს მონატრებას მის მიმართ. იცით, რამდენადაც მან იცის ეს თქვენი გრძნობები, რა თუნდა შეგრძნება ამას. მან იცის, რომ თქვენ გიყვართ, თქვენ გენატრებათ და ვნახოთ ტელეპატიურად თუ რაი რაღაცა, ჩვენ ხომ ყველანი ერთ ინფორმაციულ ველში ვართ გაერთიანებული. ჩვენ ერთმანეთის ფიქრებს ვგრძნობთ. განსაკუთრებით ისეთი ადამიანები, რომლებიც დაახლოვებულები ვართ ერთმანეთთან, მეგობრობით, სიყვარულით, რომანტიულობით, თუნდაც საქმიანი ურთიერთობით, ჩვენ ერთმანეთის ფიქრებს ვგრძნობთ. და ვნახოთ აბა, ეს პიროვნება როგორ გრძნობს თქვენს, როგორ ხვდება თქვენს ფიქრებს. თქვენს ფიქრებს გრძნობს, დიახ, აი ნახეთ. თქვენს მძიმე სულიერ მდგომარეობას გრძნობს ეს პიროვნება. მე მაგათად გეტყოდით, რომ ეს არის ტიპი, რომელიც აი ამოვიდა კიდევაც, ისევ ფულთან დაკავშირებით, ისევ ფულთან ერთად ამოდის. ესე იგი გაშლა, სადაც ერთი გული არ ამოსულა, გადავირიე, ერთი გული. მხოლოდ ამოდის ჯვრები, აგური, ყვავი. არ ვიცი, საოცარია პირდაპირ. ეს ადამიანი, რომელიც ატარებს თქვენს მიმართ ერთგვარ პოლიტიკას, მონატრების პოლიტიკას ადგას ეს პიროვნება და იყენებს აი ამას, როგორც იარაღს თქვენს წინააღმდეგ. აი ესეთი იყო ჩემოკარგებო ეს გაშლა. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ტაროს მიმართ, აი ამ შვენიერი დასტის მიმართ, ისევ ის პიროვნება მოვიდა.
ამ შვენიერი დასტის მიმართ ეს იყო დასტა წითელი და შავი ბრილიანტები თქვენთვის და ვისაუბრეთ ჩვენ ასეთ თემაზე სამი კარტის ინფორმაცია 7 დღის ან და თუნდაც რამდენიმე დღის პროგნოზი და ლაიქეთ ვიდეო ეს მოწონება აუცილებელია თქვენთვის ტაროსთვის ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის შეგახსენებთ ტაროს პერსონალურად გასვლის მსურველთათვის ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია მითითებული, იქ არის აპლიკაციები ჩამოთვლილი, რომელი აპლიკაციიდანაც გინდათ იქიდან მომწერეთ, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. იმავე აპლიკაციაში მოხდება ვიდეოს არით ჩვენი გასაუბრება. თქვენსავე შეკითხვებზე მოხდება ინფორმაციის მიღება და ამ ინფორმაციით იქნებით თქვენ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და მშვიდობიანი დღეები გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.